საღამო სტუდიის მეორე ნაწილის სტუმარია ბრიგადის გენერალი ამირან სალუქვაძე. გამარჯობა ბატონო ამირან. ჰელსინკიში შეხვედრამდე ანალიტიკოსები საუბრობდნენ იმაზე, რომ ტრამპს და პუტინს სირიისა და უკრაინის საკითხების გარდა შესაძლოა საქართველოს საკითხიც განეხილა, თუმცა ეს არ მოხდა. ამის მიუხედავად მალევე რუსეთის პრეზიდენტი ღია მუქარით გამოვიდა და აღნიშნა, რომ თუკი საქართველო ნატოს გზაზე ინტეგრაციას განაგრძობს, ამას რუსეთის მკვეთრი პასუხი მოხვება. როგორ ფიქრობთ მომდევნო შეხვედრისას, რომელიც ფაქტობრივად დაიგეგმა, იმიტომ რომ ტრამპმა თანხმობა განაცხადა, შესაძლებელია თუ არა საქართველოს თემა კვლავ დადგეს დღის წესრიგში? მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. პირველ შეხვედრაზე რაც შეეხება ჰელსინკში, არ ვიცი რატომ ჰქონდათ მოლოდინები, რომ საქართველოზე ილაპარაკებდნენ. რაც შეეხება პუტინის მუქარას, მან საკმაოდ მკაფიოდ გაიგო ბრიუსელის სამიტის გადაწყვეტილებები, რაც ჩაიწერა დეკლარაციაში. რატომღაც ჩვენთან ვერ აღიქვა ეს ყველა და რუსეთისთვის მკაფიო გახდა, რომ მიუხედავად ტერიტორიული პრობლემებისა, საქართველოს შეუძლია გახდეს ნატოს წევრი. ეს იყო მთავარი მესიჯი, რაც ამოიკითხა რუსეთმა საკმაოდ გასაგებად. მანამდე მათ ჰქონდათ ისეთი მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ თუ სახელმწიფოს ტერიტორიული პრობლემას შეუქმნიან, ის ნატოში ვერ შევა ნატოს დებულებიდან გამომდინარე. რაც ეხება ახალ შეხვედრას, რომელიც ჯერ არ არის გადაწყვეტილი, სად გაიმართება, თავიდან იყო საუბარი პუტინის ჩასვლაზე ამერიკაში, მან საპასუხო მიწვევის შესახებ განცხადება გააკეთა და ამ საპასუხო მიწვევის საბაბად მან დაასახელა, რომ შესაძლოა არ იქნას სათანადო გარემო ეფექტიანი მუშაობისთვის, ანუ მოლაპარაკებებისთვის და თუ სამუშაო პირობები იქნება, კი ბატონო ჩავალ, თუ არა და თვითონ ჩამოვიდეს. რაც შეეხება საქართველოს საკითხის განხილვას, არ მგონია, რომ ამ შეხვედრაზეც ასევე შეეხონ საქართველოს ზოგადად, რადგან რუსეთს არ აწყობს საქართველოს საკითხის წამოწევა, ის მიიჩნევს მთლიანად კავკასიას და პოსტსაბჭოთა სივრცეს თავისი გავლენის სფეროდ და სასიცოცხლო ინტერესების ზონად. ამერიკამ კი რატომ უნდა წამოწიოს, ანუ რუსეთს უნდა შეეკითხოს ნებართვა საქართველოს გაწევრიანებაზე ნატოში თუ რა საკითხებთან დაკავშირებით. რაც შეეხება ტერიტორიულ მთლიანობაზე, ეს საკითხები ამერიკის მხრიდან დაფიქსირებულია ოფიციალურად, უამრავი დოკუმენტი არსებობს, რომელიც საქართველოს მხარდასაჭერად იქნა მიიღებული. მე მხოლოდ ამერიკაზე ვსაუბრობ და არასაერთაშორისო ორგანიზაციებზე, სადაც ასევე მხარდამჭერი რეზოლუციებია და გადაწყვეტილებები ყოველთვის. სხვა მხრივ არ მგონია, რომ ეხლა თუ ჩვენი ხელისუფლება გარკვეულწილად იაქტიურებს პირდაპირ პრეზიდენტთან კომუნიკაციის დამყარებით ან სახელმწიფო დეპარტამენტის თუ სხვა ხაზებით, ანუ დიპლომატიის კუთხით და ჩვენ ინტერესში იქნება რაიმენაირად საქართველოს საკითხის წამოწევა, ეს სხვა თემა არის. თუმცა თვითონ ამ შეხვედრის ვადაც კი არ არის ჯერჯერობით განსაზღვრული. ამერიკაში საკმაოდ წინააღმდეგობებს აწყდება ტრამპი რუსეთთან ურთიერთობებთან დაკავშირებით. ეხლა ხანს გუშინ იყო და დღეს მივეცი ინტერვიუები ამ თემაზე მაკეინის განცხადებასთან დაკავშირებით, რომლის ინიციატივა არის ასეთი, რომ პრეზიდენტ ტრამპ შეზღუდოს გადაწყვეტილების უფლება სამხრივად გამოვიდეს ნატოს შემადგენლობიდან. რატომ დადგა ეს საჭიროება, ეხლა ამას არ ვახსნით ჩვენ დრო, ამისთვის არ გვეყოფა. ყველა ვიხილეთ ის დაძაბული ურთიერთობები, რაც როგორც დაიწყო სამიტი, პირველივე დღიდანვე გერმანია გააკრიტიკა, რომ ძალიან მცირე შემოწირულობა. ხო, ამ სიტუაციაში, რა თქმა უნდა, ტრამპი მართალია, არ შეიძლება წამყვან ეკონომიკებს კონდეს სადღაც 1% მთლიანი შიდა პროდუქტის და უამრავი პუბლიკაცია ქვეყნდება სავალალო მდგომარეობასთან დაკავშირებით შეიარაღებული ძალების განსაკუთრებით გერმანიას ეხება. ამიტომ ის მოთხოვნა, რომ მეტი ფინანსები დაიხარჯოს თავდაცვის უნარიანობაზე, სამართლიანი არის. მაგრამ არ მგონია, რომ საქმე მივიდეს ნატოს დაშლამდე.
ეს ყველას კარგად გაიგება, თუმცა ეს ასეთი მწვავე ურთიერთობები იწვევს დაძაბულობას, იწვევს უარყოფით რეაქციებს განსაკუთრებით ისეთ სახელმწიფოებში, როგორც ჩვენ ვარ და ჩვენ თუ აკვირდებოდით სოციალურ ქსელს და ზოგადად საზოგადოების რეაქცია საკმაოდ პესიმისტური განწყობები იყო აი ამ სამიტის შემდეგ და განსაკუთრებით აი ამერიკა ნატოს ურთიერთობებიდან გამომდინარე და მაკეინის ინიციატივა დღეს ბევრი ვიფიქრე ამ თემაზე და ჩემს ინტერვიუში რომელიც დღეს მივეცი არ მithქვამს საერთოდ ანალიტიკოსებს ყველა საკითხზე ყისიერად არ გვაქვს ხოლმე პასუხები ნებისმიერ საკითხს ესაჭიროება გაანალიზება და დადინჯება ანუ არ შეიძლება ინფორმაცია მიიღო და ყისიერად ზუსტი ანალიზი გააკეთო და ზუსტი ვერსიები დაასახელო მაგრამ როცა მედია ითხოვს გიწევს პასუხების გაცემა ჩემი აზრით თავარი იდეა მაკეინის ინიციატივაში არის ის რომ თუ გაიტანა ეს ინიციატივა და პრეზიდენტს ამერიკიან არაპირად და ტრამპს არამედ ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს შეეზღუდა აი ასეთი უფლება რომ ცალმხრივად დატოვოს ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაცია დაამშვიდებს ზოგადად ნატოს შიგნიდან და დაამშვიდებს იმ განწყობებს რაც ატყდა აი მათი ურთიერთობებიდან გამომდინარე. ალბათ ეს არის მიზანი და არა ის რომ შესაძლოა ბატონო ამირან, მაგრამ მაინც ლოკომოტივი ნატოს თუ შეიძლება ასე ვთქვას ამერიკის შეერთებული შტატები, იმიტომ რომ 70% ბიუჯეტის შეიარაღების ცოცხალი ძალის არის დამოკიდებული სწორედ ვაშინგტონზე და პენტაგონზე. ზუსტად მაგიტომ ვამბობ რომ აი ამერიკის ასეთი პოზიცია და ამერიკა ნატოს ქვეყნების ასეთი დაძაბული ურთიერთობები რა ფონის ჩვენ ვიხილეთ არა მხოლოდ სამიტზეა ეს მიმდინარეობდა თვეების განმავლობაში ხო სამიტამდე სამიტს უძღოდა ესეთი მძიმე ფონი წინ ზუსტად იმისათვის რომ ეს ჩამშვიდეს და არ იყოს განცდა იმისი რომ ამერიკამ შეიძლება დატოვოს ერთი პიროვნების გადაწყვეტილებით ეს ორგანიზაცია არის ალბათ ჩაფიქრებული ის კრემლიც საკმაოდ სფიერი გამოდგა, პუტინმა პირდაპირ თქვა, რომ მე ტრამპს შევხვდები მხოლოდ მას მერე, რაც ნატო სამიტი ჩატარდებაო. ანუ უნდათ რომ ენახათ რა მოხდებოდა ამ თვალსაზრისით. აქ სფიერად არ არის ჩვეულებრივი ეს არის გაცილებით მეტი ინფორმაცია ექნებოდა და მეტი საწყისი მონაცემები იმისათვის რომ როგორ წარემართა მას ეს მოლაპარაკებები ასე რომ ამ ფონზე და ამ ტრამპის პუტინის შეხვედრების ფონზე ნატოს ეგიდით ამჟამად აზიანში მიმდინარეობს სამხედრო სწავლება ღირსეული პარტნიორი 2018 13 ქვეყანა იღებს მონაწილეობას და 3000-ზე მეტი სამხედრო მოსამსახურე ხომ არ ხდება ასეთი ტიპის სწავლებით რუსეთის კიდევ ერთი გაღიზიანება თუ გახსოვს ანალოგიურად როდესაც შარშან ეს სამხედრო საბრძოლო ტექნიკამ ამერიკულმა და დასავლურმა სამხედრო ტექნიკამ დროშებით ჩაიარა პირდაპირ ამ ტრასაზე, რომელსაც თუ შეიძლება ასე ითქვას, დურბინებით უყურებენ რუსი ეგრეთ წოდებული სამშვიდობოები. თუ უпростоრად კონტინგენტი უკვე რომელიც ხო სამშვიდობოები მანამდე იყვნენ, ომამდე, ეხლა უკვე კონკრეტულად ომამდეც არ იყვნენ სამშვიდობოები, იურიდიულად იყვნენ. ხო, იურიდიულად გულისხმობ, მაგრამ ახლა უკვე კონკრეტულად ეს სამხედროები დგანან და პირდაპირ უყურებენ ამ ტრასას, თავარ და საქართველოს აღმოსავლეთ-დასავლეთის ტრასას. ხომ არ არის ეს გამაღიზიანებელი ფაქტორი, სხვათა შორის აი სწორედ ეს ამერიკული ტანკები დადგა იქ, სადაც გორში რუსული ჭურვები ვარდებოდა. რუსეთისთვის გამაღიზიანებელი არის ყველაფერი, საერთოდ ჩვენ რომ ცალკე ვარსებობთ, ისიც გამაღიზიანებელია. ახლა ჩვენ მაგათ გაღიზიანებას ვერ მოვერგებით, თუმცა გარკვეულწილად პატარა სახელმწიფოებს უწევთ ლავირება და ვითარებიდან გამომდინარე მოქმედებები. ეს სწავლებები ყოველწლიურად ტარდება საქართველოში და არა მხოლოდ ეს სწავლებები, სხვა საერთაშორისო სწავლებები ტარდება. მაგრამ ეს არ არის პირველი, არც რა თქმა უნდა, მაგიტომ 2008 წლამდეც ხო ტარდებოდა. მასშტაბები იყო სხვადასხვა, ფორმატები იყო სხვადასხვა, მონაწილეთა შემადგენლობა და წარმომადგენლობითობა მათი რიცხოვნობას და ტექნიკის მონაწილეობას გულისხმობ იყო სხვადასხვა და ასე შემდეგ. ახლა შარშან იყო მსგავსი სწავლებები, ვიმეორებ შარშან წინას და მანამდეც, მაგრამ ავიღო შარშანდელი სწავლებები, ამას რაიმე მოჰყვა რუსეთთან მიმართებაში ან ოკუპირებულ ტერიტორიებთან მიმართებაში, არაფერი არ მოყოლია. მე სხვა რამეს ვისურვებდი, რომ კარგია, როცა მასშტაბები ამ სწავლებების იზრდება და იზრდება
განსაკუთრებით ამერიკის შეერთებული შტატების მონაწილეობის მასშტაბები მე ვისურვებდი რომ ჩვენი კომპონენტის მასშტაბები გაიზარდოს განსაკუთრებით შეარაღების და ტექნიკის მხრივ, ავიაციის მხრივ და ასე შემდეგ. აი ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი და ნაკლებად ვფიქრობ მე აქ რუსეთის გაღიზიანებაზე მე მადარდებს ჩვენი შეარაღებული ძალების ბრძოლის უნარიანობა და საბრძოლო მზადყოფნა შესაძლო რისკებთან და საფრთხეებთან შესაბამისობაში რომ იყოს ეს ყველაფერი. ნუ გამოიწვევს იქნება რიტორიკა, მაგრამ მინდა გითხრათ რომ რუსეთის გაღიზიანება თუ გააქტიურება სხვადასხვა მიმართულებით, ეს იქნება კავკასიის მიმართულება თუ უკრაინის მიმართულება, ისედაც იყო მოსალოდნელი, ამაზე მოიღო უამრავი პუბლიკაცია მაქვს დაწერილი და დღეს წამოვწიე სპეციალურად შარშანდელი ინტერვიუ რეზონანსთან, სადაც საუბრობ რომ ერთი წლით ადრე საუბრობ რომ რუსეთი ამ პერიოდისთვის გააქტიურდება და სხვა პუბლიკაციებიც ეს პროგნოზირებადი იყო. მათ უკრაინასთან დაკავშირებით ლავროვმა განაცხადა დღეს რომ დასავლეთის და ამერიკის შეერთებული შტატების გადაწყვეტილება რომ უკრაინას თავზე ახვევენ რუსეთსა და ევროპას შორის არჩევანის გაკეთებას ეს მცდარია. ანუ საკითხის ასე დაყენება. ბატონო ამირან ზარია ჩვენს ეთერში და გავნაგზობთ ამ თემაზე საუბარს. დიახ, გისმენთ? გამარჯობათ, გენაცვალე. გამარჯობათ. ჩემი ხმა გესმის? დიახ, გესმის, ბრძანეთ. იცით რა, მე ახლა უბრალოდ გადავთით, მე თქვენ თუ ბრძანდებოდით, მან არც მომიფიქრებიეთ, მაგრამ უშთოდ გადავთე ობიექტ იმაზე რა ქვია, იმედზე და იმედს ცოტა არ უყურებთ, თქვენ უყურებთ, სულ თქვენ არ მაგრამ მოვისმინე ახლა იქ ჯურა ზაჩაპარიძეს მარიხონათ ჯანდაბა ისედაც უნდათ გაწყვეტა ჩვენი ქართველები ალბათ გაწყვეტებიან მე რა ვიცი ამერიკას რო შეეკითხებდა საფრანგეთს რო შეეკითხებდა გერმანიას რო შეეკითხებდა შენ გაჭირვას რა საქართველოს ხარ რაღა დამოუკიდებელი ხარ და რაღა რამე ხარ ცხოვრებაში ну გასაგებია ქალბატონო თქვენი გულის ტკივილი ამის შესახებ არ არის პრობლემა არ არის ჩემი თემა და რა თქმა უნდა ამ თემას ცალკე გადაცემას დაუთმობთ ალბათ და შეგიძლიათ განაგრძოთ ასევე ჩვენი ყურება რადგან ჩვენი მაყურებელი რამდენიმე წამში ვეტყვი მაინც თუ თქვენთვის არ არის პრობლემა აქ საუბარი იმაზე არის რომ მარიხუანას მოწევისთვის ადამიანს არ დააპატიმრებ ეს არის სულ და სხვა არაფერი ანუ რეალიზაციაზე მე ახლა ზუსტად არ მინახავს ვერ მოვასწარე ამ მედიასთან ურთიერთობების დროს ყველაფრის საკითხვას ვერ ასწრებ ხან ერთ სტუდიაში ხარ ხან სხვა ის არის და ფიქრობ რეალიზაციასთან დაკავშირებით იქნება ის აკრძალვები და სისამართლის პასუხისგებლობა აქ უბრალოდ კრიმინალად არ ჩაითვლება მარიხუანას მოწევა. თუმცა შეზღუდვები არსებობს, ანუ საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში და სხვადასხვა ადგილებში არ შეიძლება მოწევა. ალბათ წერია რომ საჭესთანაც არ შეიძლება მოწევა და ასე შემდეგ. და არაფერი საგანგაშო ისეთი არ იქნება. არ მივესალმები, მაგრამ ეს ცალკე თემაა და ცალკე გადაცემა დაეთმობა ამას და ჩვენ გავნაგზოთ ისევ იმ თემაზე საუბარი. მაგალითად გუშინ რუსეთში აღნიშნეს საკმაოდ პომპეზურად სამხედრო საზღვაო ფლოტის დღე და ნუ ეს მათი ცნობილი ადმირალთა ქალაქია, მეორე დედაქალაქი სანქტ-პეტერბურგი, სადაც რუსეთის ფლოტი გადაიბადა საერთოდ და პეტრე პირველი აქედან ხელმძღვანელობდა ამ ყველაფერს. ვლადიმერ პუტინმა საკმაოდ ისეთი განცხადება გააკეთა მკვეთრი და მკაფიო ისევ და პირველად აღნიშნა მთელი ამ წლების განმავლობაში რომ შეუძლია იამაყოს რუსეთის ფლოტით ვინაიდან ის დღესდღეობით ფლობს ისეთ შეერაღებას და ვთქვათ ისეთ დონეზე იმყოფება რომ აღადგინა მსოფლიოში პარიტეტი სტრატეგიული პარიტეტი ეს პირველად აღნიშნა სხვათა შორის პუტინმა ამ აღლუმზე თქვენ რა შეფასებას გააკეთებდით ასეთი განცხადება აქამდე მას არ გაუკეთებია ანუ შარშანი სევასტოპოლში ჩაატარა შარშანაც იყო ფლოტის აღლუმი თუ ავსთები შარშანწინას ნუ რამდენიმე წელია სულ თარდება ეს ახალი ტრადიციაა და ყოველთვის აკეთებს რაღაც მსგავს განცხადებებს ფაქტი ერთია რომ დასავლეთს რეალურად გამოეპარა ამაზე ბევრჯერ მაქვს ნათქვამი რუსეთის არმიის მოდერნიზაცია
ეს ფაქტია. და საკმაოდ აქტიურად მიმდინარეობს ამ ახალ ფრეგატებს აწყობენ და აწყობენ ახალი კლასის ტიპის სქემებს. მიუხედავად სანქციებისა და მძიმე ეკონომიკური სიტუაციისა, რაც რუსეთში არსებობს, ამ ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე არის, რომ საპენსიო ასაკის გაზდას აპირებენ 68 წლამდე აიწევს მამაკაცებისთვის და ბევრი სხვა კიდევ ფაქტორი, სხვათა შორის სხვადასხვა პროექტების შეარაღების შეაჩერეს დაფინანსების არ ქონის გამო. მიუხედავად ამ ყველაფრისა, ახერხებენ ახალი შეარაღების მიღებას და ფლოტის შემადგენლობას თუ დავაკვირდებით, ფაქტიურად ყველა აღლუმი აჩვენეს ვლადივოსტოკიც, სევასტოპოლიც, სანქტ-პეტერბურგის და ასე შემდეგ კასპიის ზღვის 4 ადგილას იყო თუ არ ვცდები. თუ დავაკვირდებით შემადგენლობა, ძალიან განახლებულია ფლოტი და ანალოგიური სიტუაცია არის სახმელეთო და საჰაერო კომპონენტებში. მათი მონაცემებით ყოველ შემთხვევაში და მე მაქვს სტატისტიკა ფაქტიურად ყოველდღიური განახლების რუსები აქვეყნებენ ამ ინფორმაციას, რა ტექნიკა მიდის რუსეთის შეარაღებულ ძალებში. ასეთი მასშტაბებით მთლიანად მთელი ნატო რომ ავიღოთ განახლება ტექნიკის არ ხდება ამას მთელი პასუხისგებლობით ვაცხადებ და თვით ამერიკის ფლოტი ყავს ძლიერი ამ სტრატეგიული ბირთვული შეერაღებით. პარიტეტს რაც შეეხება, ეხლა პარიტეტი ცოტა სხვანაირად განისაზღვრება, მთავარი საფუძველი პარიტეტის იყო ბირთვული პოტენციალი და მხარეების მიერ ერთმანეთის ურთიერთ განადგურების გარდაუვლობა. სწორედ ამას გულისხმობდა ალბათ, იმიტომ რომ ეს იყო და ეხლა ეს ვითარება იყო შარშანაც ეს პარიტეტი, შარშანწინაც, იმის წინაც და ასე შემდეგ. სანამ რუსეთს ბირთვული შეერაღება რაც დარჩა საბჭოთა კავშირის შემდეგ გააჩნია და ბრძოლის უნარიანი არის. გასაგებია რომ ახლა მიმდინარეობს ამ ბირთვული პოტენციალის მოდერნიზებას და ახალ რაკეტებს იღებენ შეარაღებაზე, მაგრამ პარიტეტი ყოველთვის არსებობდა. პუტინს ჩვევია უბრალოდ ყველა ესეთ რაღაც პომპეზურ ღონისძიებაზე ახალი განცხადებების გაკეთება და ის აგრძელებს ჩვეულებრივად ძალის მიერ საგარეო პოლიტიკას, მისი საგარეო პოლიტიკა ეხმობა არმიას და ფლოტს ტრადიციულად ეს არის მათი ძირითადი მეგობარი და სამეზობლო პოლიტიკა როგორც არ იცვლებოდა, ასევე არ იცვლება. მე კიდევ ერთხელ ცნობილი ანდაზაცია აქვს მაგათ გამონათქვამი, რომ ყველაზე საუკეთესო მეგობარი რუსეთის არის არმია. აქტიურობა რუსეთის კიდევ ერთხელ მინდა ყველას მთელი პასუხისგებლობით უთხრა, რომ ეს საერთოდ რომ არ ჩატარებულიყო ბრიუსელის სამიტი და არანაირი გადაწყვეტილებები რო არ მიეღოთ, რუსეთი მაინც გააქტიურდებოდა მსოფლიო ჩემპიონატის შემდეგ. პუტინს გააჩნია მკაფიო გეგმები განსაკუთრებით პოსტსაბჭოთა სივრცეში, გულისხმობ საბჭოთა კავშირს, თორემ ისინი აღმოსავლეთ ევროპასაც პოსტსაბჭოთა სივრცეთ აღიქვამენ. გააჩნია რაღაც თავისი პროგრამა მინიმუმი, რომლის მიღწევასაც ის შეეცდება და გააჩნია პროგრამა მაქსიმუმი. მაქსიმუმს ალბათ ვერ მიაღწევს, მინიმუმს ყოველ შემთხვევაში ცდილობს. აზერბაიჯანი და სომხეთი ნატოში არ აპირებენ შესვლას, მაგრამ თუ დავაკვირდებით ჩვენ ბოლო მოვლენებს, საკმაოდ გააქტიურებული არის ეს ფლანგი დუგინი და სხვები, განსაკუთრებით აზერბაიჯანში ჩადიანი რაღაც ღონისძიებებს აწყობენ, აკეთებენ განცხადებებს, ვისმენ ჩვენ სხვადასხვა ფლანგების მხრიდან კრემლის ანტისომხურ განცხადებებსაც და ასე შემდეგ. სერიოზული ზეწოლა მიმდინარეობს, პროპაგანდისტული ზეწოლა და ამ პროპაგანდას უმაგრებს საძირკველს ზუსტად ეს არმია და ფლოტი, აი ამ ორი სახელმწიფოს მისამართი და ეხლა იქ პროცესები რაც მიმდინარეობს განსაკუთრებით სომხეთში წლევანდელი რევოლუციის შემდეგ მაგისთვის უბრალოდ ეთერი არ გვიყოფა. ამიტომ კიდევ ერთხელ ვამბობ რომ გააქტიურებული არის და ეს მოსალოდნელიც იყო, სულაც რომ არ ჩატარებულიყო ბრიუსელის სამიტი. ბატონო ამირან, ძალიან ცოტა დრო გრჩება 2-3 წუთი და ბოლო კითხვას დაგისმევთ. პატრიოტთა ალიანსი აგროვებს ხელმოწერებს, რომელიც ყოფილი ხელისუფლების ქმედებათა სამართლებრივ და პოლიტიკურ შეფასებას ითვალისწინებს. თქვენ როგორ ფიქრობთ, უნდა დადგეს თუ არა იმ მაღალჩინოსნების პასუხისგებლობის საკითხი, რომლებმაც ჯარი როგორც ინსტიტუტი შეურაცხეს ამ პერიოდში, რომ გავიხსენოთ თუნდაც მუხროვანის ამბოხი. წარმოჩენა ხდებოდა ისეთი, რომ აფინანსებენ, კარგი მდგომარეობა, აღლუმები, ასე შემდეგ, მაგრამ პარალელურად ხდებოდა ესეთი ფაქტებიც. მე ვერიდები საერთოდ ამ შიდა პოლიტიკურ თემებს, რადგან არ ავხსნი დრო ცოტა გვაქვს აქედან გამომდინარე, თუ რატომ ვერიდები.
ზოგადად ამჯერა ყველა პოლიტიკური ძალის გულწრფელობის და ეს არის ძირითადი მიზეზი და მეორე მიზეზი ის არის რომ არა ვარ მე ჩართული და პოლიტიკურ პროცესებში და ძალიან დიდი სურვილი მაქვს რომ არც ვიყო ჩართული. არ ვიცი ცხოვრება ხვალინდელ დღეს როგორ მოიტანს. რაც ეხება კონკრეტულად კითხვას მე ზოგადად გეტყვით რომ ჩვენ საერთოდ არაფრის შეფასებას არ ვაკეთებთ. მე კონკრეტულად არ მაინტერესებს რაღაც ცალკეული პოლიტიკური პირები და სახელები და გვარები, მაგრამ რაც ეხება 93 წლის ომს, ნუ დავანებოთ ახლა 93 უკვე შორეული მასში გადადის ისტორიაში, მაგრამ 2008 წლის საბრძოლო მოქმედებების გამოძიება უნდა მოხდეს რეალური. იმისათვის არა რომ ჩვენ ვინმე ფეხებით დავკიდოთ. ჩვენ სანამ ყველაფერს არ გამოვიკლებთ, რატომ ვკოჭლობთ ხოლმე საერთოდ რატომ გვემართება ის რაც გვემართება მთელი ამ დამოუკიდებლობის მეოთხედი საუკუნის პერიოდში ჩვენ მანამდე წარმატებას ვერ მივაღწევთ. ეს ყოველგვარი პოლიტიკური შემადგენელის გარეშე. ეს არის აუცილებელი. ბრიგადის გენერალი ამირან სალუქვაძე გახლდათ საღამოს სტუდიის სტუმარი, მე გემშვიდობებით ნახვამდის.